ჭიათურის მუნიციპალიტეტის მოწვევით დღეს ქალაქ ჭიათურში ტარდება საქველმოქმედო უფასო აქცია. ვატარებთ უფასო გასინჯვებს პედიატრეულს და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ჟვანია სახელობის პედიატრეულ აკადემიურ კლინიკას იმისათვის, რომ ამდენი სპეციალისტი დღეს ჩამოგზავნეს ჭიათურაში და უფასოდ ეხმარებიან ჩვენს თანამოქალაქეებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, გამომდინარე იქედან, რომ როგორც თქვენთვის ცნობილია, საკმაოდ ძიმე ეკოლოგიური სურათი გვაქვს ქალაქ ჭიათურაში და მსგავსი ტიპის აქციები ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან სასარგებლოა. ჩვენ კლინიკას დიდი ტრადიციები აქვს და დიდი გამოცდილება აქვს ამ საქველმოქმედო აქციების ჩატარების. ეს უკვე რიგით მე-7 აქციაა 4 წლის მანძილზე. როდესაც ჩვენი აკადემიური პერსონალი, პროფესორები, ასისტენტ პროფესორები და ასე შემდეგ, გამოცდილი ექიმები ჩამოდიან რაიონებში და ატარებენ პროფილაქტიკურ გასინჯვებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ რეგიონის მოსახლეობისთვის, რადგანაც თბილისიდან საკმაოდ მოშორებულია, რთული რეგიონია. როგორც მოგეხსენებათ, ჟვანიას პედიატრის აკადემიური კლინიკა არის მრავალპროფილური კლინიკა, ამიტომ ყველა პროფილის ექიმი არის წარმოდგენილი დღეს ჟვანიას კლინიკა და ძირითადი მოთხოვნა მაინც, რამდენადაც ჩვენ აქ ნახეთ უკვე, არის ნევროლოგებზე, არის პედიატრებზე და რევმატოლოგებზე. მოსახლეობაში ამ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. დილიდან პაციენტთა, პატარა პაციენტების ნაკადი არ წყდება და ვფიქრობთ, კონსულტაციები, რომელსაც მიიღებენ ჩვენი ჭიათურელი პატარები, ღირებული იქნება მათთვის და მათი ჯანმრთელობის. გასინჯული პაციენტებიდან უდიდეს ნაწილს აქვე მიეცათ შევადარიგება, დანიშნულება, რომელსაც საცხოვრებელი ადგილის მიხედვით ჩაეტარებენ, გარკვეული კონტინენტი საჭიროებს მკურნალობას თბილისში, მშობლებს მიეცათ შესაბამისი რჩევა, დარიგება და რეკომენდაციები.